როგორც უკვე ცნობილია, საქართველოს პრეზიდენტი პარლამენტში მობრძანდება 27 თებერვალს და მისი გამოსვლა პარლამენტის სხვათა დარბაზში დაიწყება 2 საათზე. მე დღეს მქონდა შეხვედრა დოქტორ მარგველაშვილთან გარკვეული ორგანიზაციული საკითხების დასაზუსტებლად. ეს შეხვედრა და ეს მოსამზადებელი სამუშაოები ემსახურება იმას, რომ შევასრულოთ კონსტიტუციური ვალდებულება. Parlamentsa aqs valdebuleba mousminos prezidents, prezidents aqs valdebuleba tselitsatshi ertkhel parlamentsa moaxsenos tu ramgomareobashia qvelan. Amtom am sakitkhebs chirdeba momzadeba. Amastanave zalyan mishnelovania is garemoeba, rom es gamosvla sakartvelos prezidentis ikneba pirveli gamosvla akhali upleomoslebebis mkone prezidentis shemtkhovashi. Anu is konstitutsiuri modeli romelis 2013 tslis noyembridan shevida zalashi. და რომელმაც სხვაგვარად გადაანაწილა უფლებამოსილებები პირველ რიგში პრეზიდენტსა და პრემიერ-მინისტრს შორის, ასევე პარლამენტთან დაკავშირებით, ამ ყველაფრის გათვალისწინებით იქნება როგორც პრეზიდენტის გამოსვლის შინაარსი, ისე თავად ღონისძიების ფორმატი. იმიტომ რომ უწინ პარლამენტს სტუმრობდა აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური პრეზიდენტი, რომელიც პასუხისმგებელი იყო ყველა მინისტრის და ყველა მიმართულების საქმიანობაზე და მისი მოხსენებაც ბუნებრივია უნდა შეხებოდა ყველა იმ საკითხს, რასაც აღმასრულებელი ხელისუფლება აგვარებს. წელს საქართველოს პრეზიდენტი მობრძანდება როგორც სახელმწიფოს მეთაური, რომელიც არ არის აღმასრულებელი ხელისუფლების, ანუ მთავრობის ხელმძღვანელი და შესაბამისად არც პასუხისმგებელია იმ კონკრეტულ წარმატებებზე თუ კითხვებზე, რაც შეიძლება მთავრობის მიმართ იყოს და ეს ყველას პრეზიდენტსაც და პარლამენტსაც კონკრეტულად ახალ გარემოებაში გვაყენებს და ჩვენც უნდა მოვემზადოთ ამისთვის. ეს არის მნიშვნელოვანი გამოსვლა, მაგრამ კიდევ მეორე ეს იქნება განსხვავებული გამოსვლა შინაარსითაც, სტილითაც, ფორმატითაც. ყველა დაინტერესებულის საშუალება პირდაპირ ეთერში მოუსმინოს პრეზიდენტს და შემდგომ უკვე პარლამენტის რეგლამენტი ითვალისწინებს ფრაქციების გამოსვლებს, კონკრეტულად განხილვას, დებატებს და ესეც შედგება. შინაარსზე უფრო კონკრეტულად თუ რაფერს მოგახსენებთ, ახლა მხოლოდ ის შემიძლია გითხრათ, რომ ეს იქნება განსხვავებული შინაარსის და განსხვავებული ფორმატის და სტილის ღონისძიება კონსტიტუციის ახალი მოთხოვნებიდან გამომდინარე.